2003 წელი იყო, როდესაც შევიკრიბეთ, ემზადებოდით SNG-ის ტურნირისთვის რა. და შეიძლება ცოტა 1-3 თუ 4 დღე თბილისში დავიწყეთ მომზადება ამ ტურნირისთვის. თუ არცები 1 კვირა მაქსიმუმ და გავემგზავრეთ მოსკოვში რა. ხა რო გითხრათ რომ თასის მოსაგება ჩავდიოდით რაღაცა, არ იყო ეგ მიზნები რა. რაც უფრო შორს წავიდოდით, უფრო კარგი. ჯერ აი ეს ჯგუფიდან რო გავედით რა, კარგი შედეგი იყო უკვე ჩვენთვის და ჯგუფიდან რო გავედით უკვე აი იქ ვიგრძენით ჩვენ რო შეგვეძლო ამ ტურნირის მოგება რა. განწყობა სანამ თამაშზე გავიდოდით რო იყო თეორია რა, თამაშის წინა თეორია, იქ იყო საუბარი რომ თვითონ ბატონ ივოშაკი ამბობდა რომ პირველი თამაში მოგებული გვაქვს და მოდით რა, ხა ისინი ორმაგი ძალით გამოვლენ, უნდათ მოგება, მით უმეტეს ფინალია და ყველა ბიჭები თითეული ფეხბურთელი ცდილობდა რომ ეს თასი აგვეღო და მოგვეგო რა. და როგორც მოხდა რა, 3-1 დავამარცხეთ ეს კონტო და ყველაფერი ისე დამთავრდა როგორც ჩვენ გვინდოდა და დინამოს უნდოდა რა. ცით რა, პირველ ტაიმში ეგრევე თუ არ ვთქვით 20 წუთში გაგვიტანეს გოლი 1-0-ს ვაგებით რა და პირველ ტაიმის ბოლოს დარაცელიამ გაიტანა და აიქ უკვე აი მეორეს თქვა გაეხსნა გუნდს და უკვე აი გასახთელში იგრძნობოდა რომ აი ამ თამაშს მოვიგებთ რა. ისეთი ატმოსფერო იყო უკვე პირველ ტაიმის შემდეგ რომ იგრძნობოდა ამ თამაშის მოგება შეიძლებოდა. მეორე ტაიმში უკვე ალექსიძის და შემდეგ მე გავიტანე მესამე რა. და 3-1 მოვიგე. თუ არ ვთქვი ცენტრში მივიღებოდი და წამოვედი ხა ვერც ხე უბრალოდ ინდივიდუალურად დავიწყე მოძრაობა, იქ ალექსიძეს ხედავდი, გახსნის მართალი გითხრათ ალექსიძეს ის მინდოდა პასი, მაგრამ იქ ჩაჭრა მცველმა და მე დამჩა ისე ბურთი და უკვე კარებთან თითქმის ერთ-ერთზე ვიყავი მე კარესთან და მარჯვენა ფეხით შორეულ კუთხეში გავიტანე რა. ცით რა, თვითონ ფეხბურთელებიც ისეთი ფეხბურთელები იყო დინამოში, სამსვნელო შტაბი, უფროსობა რო აი შუშაკის მოსვლიდან დაწყებული ფეხბურთელები თვითონ ახლა სათითაოდ არ ჩამოთვლი არავის, იყო ისეთ ფეხბურთელები რომ ამ გუნდს შესწევდა აი ამ აი ესეთი ტურნირის მოგება რა.